2 ოქტომბერს გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატული თეატრი 178 სეზონს გახსნის, რომელიც სხვადასხვა ღონისძიებებით აღინიშნება. მოეწყობა რემბრანტის გრავიურების გამოფენა. მაყურებელ შესაძლებლობა ექნება ნახოს რეჟისორ ნიკოლოს ჰაინეშველიძის მიერ დადგმული სპექტაკლი სახელწოდებით „დაუძახე პროწეულო პურის თავთავო“. სამხატვრო ხელმძღვანელმა თრიალეთთან იმ სიახლეებზე, გეგმებზე და პროექტებზე ისაუბრა, რომელსაც თეატრი მაყურებელს მთელი სეზონის განმავლობაში შესთავაზებს. ორში, 2 ოქტომბერს მოგეხსენებათ, იხსნება გორში ერისთავის თეატრში 178 სეზონი, რომელსაც ფიქრობთ, რომ ისე განახლებული ახალ შემართებით და ისეთი მთელი მონდომებით დავგეგმეთ ისე, როგორც რომ შევხმიანებოდით ყველა დარგს, ასე რომ ვთქვათ, ხელოვნების, შემოქმედების, თავი მოუყარეთ როგორც მწერლობას, ლიტერატურას, პოეზიას, მხატვრობას. იქნება არაჩვეულებრივი გამოფენა რემბრანტის 6 არაჩვეულებრივი გრავიურა იქნება წარმოდგენილი ჩვენს ფოიეში. შეხვედრა იქნება იმ პროექტის ხელმძღვანელებთან, რომლებიც ამ თეატრში განხორციელდება. ვთქვათ, შევეცდებით მულტიკულტურული გავხადოთ ეს თეატრი. ეს არ იყოს თეატრი, სადაც კარს ვაღებთ 7 საათზე და შემოდის მაყურებელი და 9-ზე ვიკეტებით, ნუ პირობითად ვამბობ საათებს და ამით რომ თავდებოდა. ჩვენ გვინდა, რომ აქ შევქნათ ცენტრი, სადაც ადამიანს შეიძლება მთელი დღის მანძილზე მისთვის მნიშვნელოვანი პროექტების, როგორც პრეზენტაცია, ასევე თვითონ პროექტები წარმოვადგინოთ. და პირველ რიგში ჩვენი შემკვეთი ისევ გორის მაყურებელია, არაჩვეულებრივი მაყურებელი, რაც მე პირველივე დღიდან ნახე და ვეცდებით არ გაუმტყუნოთ იმედები. დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი სიახლე გორის თეატრში და ვფიქრობთ, ეს მაყურებლისთვის ძალიან სასიხარულო იქნება. ველოდებით თბილისის სომხური თეატრის დას გასტროლით, რომელიც წარმოადგენს საბრალდებო დასკვნას. ასევე ლიტერატურული საღამოები გეგმება ჩვენთან. ძალიან ბევრ სიახლეში მინდა გამოყო ერთ-ერთი ის, რომ მიმდინარე წლის 16 ოქტომბერს გორის თეატრს ეწვევა საბალეტო დასი, რომელიც ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სიახლე არის და ვფიქრობ, რომ ძალიან გაახლებს ჩვენს მაყურებელს. მემზადებით სეზონის გასახსნელად, ბევრი ღონისძიება ელოდება მოსულ სტუმარს, ბევრი საინტერესო ღონისძიება, იგივე გამოფენა, იგივე შეხვედრა მსახიობებთან და წიგნის პოპულარიზაციისთვის ღონისძიება, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდა დრამატურგებს, ახალგაზრდა ავტორებს წიგნის გაყიდვის პოპულარიზაციაში. ასევე იქნება ფოტოგამოფენა, ასევე იქნება სეზონითიც დავხურეთ მალტაში, ვითამაშეთ პრემიერა ჩვენი ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის ბატონი ნიკოლოზ ჰაინეშველიძის სპექტაკლის „დაუძახე პროწეულო“ პურის თავთავო, ასე ქვია პიესას და სპექტაკლს, და ბევრი საინტერესო ღონისძიება იგეგმება მოკლედ. და ამავდროულად ახალგაზრდა ბავშვებსა და არამარტო ბავშვებს, ახალგაზრდა მაყურებელს ველოდებით პრემიერაზე. ქალბატონი ელენე მაცხონაშვილი ჩვენთან უკვე დიდი ხნის თანამშრომლობა აკავშირებს მას და კიდევ ერთი მორიგი სპექტაკლისთვის არის მზადება, საკმაოდ საინტერესო სპექტაკლისთვის. ამას ვერ დავარქმევე მარტო საბავშვო სპექტაკლს, მიუხედავად იმისა, რომ თოჯინური სპექტაკლია, ეს არ არის საბავშვო სპექტაკლი, ეს არის საკმაოდ ესეთი ძიმე, ნუ ცხოვრებისეული სიყვარულზე აგებული სპექტაკლი, თავისი დრამატიზმით, თავისი სევდით, ცრემლით, სიყვარულით, ბედნიერებით, რა თქმა უნდა. ისე რომ მოკლედ ბევრი საინტერესო რაღაც იგეგმება გორის და არა მარტო გორის მაყურებლისთვის. რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო ფესტივალს, გორის თეატრის დასი 28 სექტემბერს სპექტაკლით სახელწოდებით „ვაჟიშვილი“ წარსდგება მაყურებლის წინაშე რუსთაველის ეროვნული თეატრის სცენაზე. წლების განმავლობაში თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას, წელსაც წარდგებით, შოუკეისი იმართება, სადაც წარმოვადგენთ „ვაჟიშვილს“, ჩვენს ერთ-ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან სპექტაკლს. ეს არის ფლორიან ზელერის ნაწარმოების მიხედვით, დათო ჩხარტიშვილის დადგმა არის და ამ სპექტაკლს რუსთაველის თეატრში ვითამაშებთ, სხვათა შორის, და ამიცი, იქაც ესეც
ეს ამ სიახლესეც ჩვენც ვისაუბრებთ, იმიტომ ყველა სპექტაკლს შევეცდებით საგასტროლო ისტორია შევუქნათ და საფესტივალო ისტორია შევუქნათ. შეგახსენებთ, რომ სეზონ სკორის თეატრი 2 ოქტომბერს გახსნის, მაყურებელს კი უამრავ სიახლეს პირდება.